მოგესალმებით, შემო მეგობრებოთ, აროს არხის სტუმრებოთ, აროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო. ასე თემაზე, რაც განსაკუთრებულად გინდათ თქვენ ცხოვრებაში, რომ მოხდეს, რა არის ის განსაკუთრებული? რა არის ის განსაკუთრებული და მნიშვნელოვანი, რაც თქვენ გინდათ, რომ მოხდეს და რამდენად არის პერსპექტივა, რომ ეს ყველაფერი განხორციელდება თქვენთან? ტარო ჩვენ არ გვატყუებს, 100%-ით მაინტერესებს, 100%-ით რამდენად არის ახდენადი ის თქვენი ჩანაფიქრი თქვენ ცხოვრებაში. ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ტარო. თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო, შესაბამისად ოშოძენ ტაროს ექნება პასუხები ამ შეკითხვებზე, რაც თქვენ გაინტერესებთ, რაც გინდათ, რომ მოხდეს თქვენ ცხოვრებაში. რაც უფრო მეტი პროცენტით მოხდება, რა თქმა უნდა, ის გვინდა ჩვენც. ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ეხლა ამ ეტაპზე, როგორ ხედავთ თქვენ. წარსულის გამოცდილება გთრგუნავთ, რაღაცა მომხდარა თქვენს წარსულში სულ ცოტა ხნის წინ. ნახეთ, დიდი ენერგიები, სიმხურვალე, ნერვიულობა, გესმით, წითელი არკანი, ნერვიულობა, რაღაცა იმ თითქოს, როგორ გითხრათ, ამას ქვია გამოცდილების მიღება, გამოცდილების მიღება, რომელმაც ცოტა არ იყოს გაგანერვიულად, გაგახურად, ასე ვთქვათ, და ცოტა შეგაჯანჯღარად კიდევაც, რამდენადაც ეს იყო ერთგვარი გაკვეთილი სამყაროდან თქვენთვის. მართალია არ გინდოდათ, მაგრამ მოხდა, იმიტომ რომ სამყარომ ესე ჩათვალა საჭიროდ თქვენი სულიერი განვითარებისთვის, რომ თქვენ უნდა გაგევლოთ აი ეს გზა აუცილებლად. თქვენ აი ამ გამოცდილებამ შეგძინათ რაღაც ისეთი სიბრძნე, დაგანახათ რაღაცა ისეთი, შეიძლება დიდი გულის ტკივილით, მაგრამ დაგანახათ ისეთი რამე, რასაც სხვანაირად ვერ დაინახავდით, და აი ამ რაღაცამ შეიძლება გარკვეულწილად შეგაშფოთათ კიდევაც, გაგახარათ კიდევაც, შეიძლება ნაწილობრივ ბედნიერება მოგიტანათ, მაგრამ ბედნიერებასთან ერთად ცრემლიც მოგიტანათ. მოკლედ, აი ესეთი რაღაცა განსაცდელი, რომელიც წარსულში დარჩა, ხოლო ეხლა ცხდა სევდა მოყვება, ხო? სევდის რაღაცა კუდები ჩანს. შეიძლება ითქვას, რომ აი ამ განსაცდელმა თქვენ ცხოვრებაში რაღაც ახალი ყვავილობა შემოიტანა, აი ახალი ეტაპი, ახალი პროცესი, ახალი სიტუაცია, ახალი ციკლი, რაც არის დაკავშირებული სიახლესთან. რაც არის დაკავშირებული, აი მაგალითად, მაგალითისთვის მომყავს გაზაფხული, ხო? გაზაფხულზე ხო ბუნება იღვიძებს, ხო? აი ასეთი პროცესი მიმდინარეობს თქვენ ცხოვრებაში, განსაცდელი, რომელმაც გამოიწვია თქვენი ცხოვრების განახლება, აყვავება, გამოგაზაფხულება თქვენ ცხოვრებაში. აი ესე. ნახოთ, აბა რა მოყვება ეხლა ამ გამოგაზაფხულებას? რა მოყვება? ჰარმონია სამყაროსთან, ჰარმონია, მეგობრობა, ურთიერთგაგება, სიმშვიდე, სულიერი სიმშვიდე, სიტუაციური სიმშვიდე. თქვენ თავს იგრძნობთ ყველანაირად შვიდად და ეს არის ძალიან კარგი. სამყარო გიგებთ თქვენ, თქვენ უგებთ სამყაროს. და შეიძლება ისეთი ადამიანიც გამოჩნდეს თქვენ ცხოვრებაში, რომელიც გაგიგებთ, გვერდიგვერდ გეხართ, ნახეთ. ეს არის მეორე არკანი და ურთიერთობას ნიშნავს, ორიანი. ორი ადამიანის ურთიერთობა, გაგება, ურთიერთგაგება, სიყვარული, დამოკიდებულება, ჰარმონია. ესე იგი, რაზე ვსაუბრობთ ჩვენ და რაზე იშლება ტარო, საჯარო გაშლა. თქვენს ჩანაფიქრზე, რომელიც ძალიან გინდათ, ძალიან დიდი სურვილი გაქვთ, რომ 100%-ით ასრულდეს. ვნახოთ, აბა ჩვენ ვშლით ახლა ტაროს და რამდენად არის პერსპექტივა, რომ აი ეს თქვენი ჩანაფიქრი 100%-ით ასრულდება. ანუ ჩანაფიქრი, რომელიც 100%-ით უნდა ასრულდეს. ვნახოთ. 100%-ით ასრულებაზე. თქვენი ჩანაფიქრის. ძალიან დიდი წარმატება ჩანს, ძალიან დიდი სიხარული ჩანს. ამას შეხედეთ, ნახეთ. ადამიანი, რომელიც ის ისეთ დაუმორჩილებელ, ნუ ცხოველი აი აქ, ხო, ჯუნგლების რაღაცა ისეთი უღრანი ტყის ცხოველი, რომელიც არის ვეფხვი. ვეფხვი არის ძალიან ისეთი დაუმორჩილებელი ცხოველი, მას უნდა შეუწყო ხელი და უნდა დააკვირდე, რისი გაკეთება შეუძლია. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერაფერს ვერ აიძულებ და ვერ გააკეთებინებ. ესეთია
დაუმორჩილებელია, ჯიუტია. Თუ არ უნდა ვერ გააკეთებს, თუ არ უნდა არ გააკეთებს. Აი ამ ცხოველზე ზის ადამიანი, რომელიც ძალიან დიდ ზეიმშია, ძალიან დიდ სიხარულშია. Ასე რომ თქვენკენ მოდის დიდი საზეიმო რაღაცა პერსპექტივა, დიდი ბედნიერება, მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ თქვენ რომ იყოთ ფრთხილად, შეიძლება შემოტრიალდეს ყველაფერი თქვენ საწინააღმდეგოდ. თქვენ არ იცით რა დროს რა იქნება, შეიძლება წყალქვეშა დინებებმა გაიღვიძონ, შეიძლება ბოროტმა ძალებმა გაიღვიძონ და ხელი შეგიშალოთ, გესმით? ამიტომ ძალიან ფრთხილად იმოქმედეთ. ნებისმიერ დროს შეიძლება მოგიტრიალდეთ აი ეს ცხოველი, რომელშიც შეიძლება გაიღვიძოს აი ამ რაღაცა დაუოკებელმა მტაცებლურმა ბუნებამ, გესმით? ამიტომ ფრთხილად უნდა იყოს. რა თქმა უნდა, ეს არის გადატანითი მნიშვნელობით, მართლა ცხოველზე კი არ ზიხართ. Მაგრამ თქვენ უნდა გაითვალისწინოთ ამის პარალელურად, ესე იგი დიდი ბედნიერების პარალელურად, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში, რომ შეიძლება ვიღაცამ ან რაღაცამ შეგიშალოთ ხელი. ამიტომ ძალიან გონივრულად უნდა განვლოთ ეს პერიოდი, რომ თქვენ შეინარჩუნოთ ეს ბედნიერება. ვნახოთ შენარჩუნება ბედნიერების. სხვათაშორის სამყაროდან მოდის აი ეს ყველაფერი. თმის ღერიც კი არ ჩამოვარდება ადამიანს, თუ სამყაროს ნება არ არის, თუ ღვთის ნება არ არის. ვა, რა მაგარია, პირველ წყარო ამოვიდა. ესე იგი უზარმაზარი ენერგიები მოდის სამყაროდან, როგორც ღვთის მადლი, ხელშეწყობა, ხელშემწყობი აი თქვენს ჩანაფიქრში, რასაც გეგმავთ თქვენ. სასწაული არგანებია მოდის. რას გირჩევთ, ტარო? გირჩევთ, რომ დუმარეთ გაიაროთ და ძალიან ჭკვიანურად გაიაროთ ეს პერიოდი. ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ბედნიერებაზე, ცოტა ილაპარაკეთ თქვენს ჩანაფიქრზე. საერთოდ ცოტა კი არა, საერთოდ ნუ ილაპარაკეთ, იმიტომ რომ ადამიანმა თავის იდეებზე ძალიან ცოტა უნდა ილაპარაკოს. შეიძლება თქოს, აი ჩათვალეთ, რომ ელვა გაიკეთეთ რა ტუჩებზე, პირზე გაიკეთეთ ელვას მეიკა და არ ილაპარაკოთ რა, იმიტომ რომ ლაპარაკში ძალიან იკარგება ენერგია, გესმით? მუხტი იკარგება აი თქვენი ჩანაფიქრის და გარდა ამისა კიდევ თქვენ არ იცით მსმენელი რა გულით მოგისმენთ. თქვენ ნუიფიქრებთ იმაზე, რომ არა იმან რა უნდა გამთვალოს, ან რა უნდა შეშურდეს. არ იფიქროთ მასე. თქვენ არ იცით ის როგორ მოგისმენთ. არ იცით. სადძინავს ეშმაკს თქვენ არ იცით. ამიტომ საერთოდ ნუისაუბრებთ თქვენს ჩანაფიქრზე, რასაც აპირებთ. თქვენ რო ფიქრობთ, რომ აი ამ რაღაცას თქვენთვის ბედნიერება მოაქვს და ამ რაღაც ეს რაღაცა თქვენთვის ბედნიერებაა, ამიტომ არ ილაპარაკოთ რა, გაუფრთხილდით იმ თქვენს იდეებს, იმ თქვენს აზრებს, იმ თქვენს მოსაუდნელ ბედნიერებას, თუ გინდათ რომ აი გემრიელად შეგერგოთ. ვნახოთ ახლა რაღაცა პერიოდის მერე როგორ ხედავთ თქვენ ამ ბედნიერებაში. იქნება რაღაც ისეთი სიტუაცია, მაინც შემოწურება, წყალქვეშა დინებები მაინც შანს ემოციები ამ სიტუაციასთან ერთად. ემოციები, ნახეთ, ჩანს განკურნება. ემოციური ფონი, დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება, რომელიც მოდის თქვენკენ, გამოიწვევს ცოტარიყოს მენტალურ რყევებს. აქ ჩანს გულის ენერგეტიკული არხი, აგრეთვე სხვადასხვა ენერგეტიკული არხები. ემოციები ვერ უძლებს აი ამ რყევებს, თქვენ წარმოგიდგენიათ, ვერ უძლებს. აბა ვნახოთ. შემომქმედი არის თქვენს გვერდით სამყარო, რომელიც გაგვირდებათ. უზარმაზარი ღვთის მადლი მოდის თქვენკენ. სამყარო გაგვირდებათ, გკვებავთ თავისი მადლით, ღვთის ენერგიით. აღმოსავლურ ეზოთერიკაში ღვთის მადლს ქვია რეიკის ენერგიები. რეიკი უნივერსალური ენერგიებით იკვებებით თქვენ. და ეს არის ძალიან, ძალიან მაგარი ინფორმაცია. ჭარბობს წითელი ფერი. მაგრამ ბედნიერება თქვენ გაგიგიათ ისეთი, რომ პარალელურად წყალქვეშა დინებები არ იყოს. ბედნიერების პარალელურად ყოველთვის ეშმაკი იღვიძებს, ხო, წყალქვეშა დინებები. აქ ჩანს კონკრეტულად ერთი ადამიანი, რომელიც ცოტარიყოს თვალს დაგადგავთ. დიდი ბედნიერება იზიდავს დიდ თაღლითებს. აი ეს არ დაგავიწყდეთ. დიდ თაღლითებს. ამიტომ თქვენ რომ ბედნიერებაში მოექცევით და ბედნიერების ასე ვთქვათ სფეროში აღმოჩნდებით, ამის პარალელურად არ დაგავიწყდეთ, შეიძლება ეშმაკს ეღვიძოს.
ჩანს ადამიანი, რომელიც არის ჩასაფრებული თქვენ სიკეთეზე. თუ სიკეთე მიმართულია ფინანსებისკენ, მაშინ ფინანსები დაინტერესდება. თუ სიკეთე და ბედნიერება თქვენ მიმართულია პირად საკითხებთან და კონკრეტულად, რა ქვია, პარტნიორთან, მაშინ ფრთხილად იყავით პარტნიორთან დაკავშირებით, რომ უახლოვეს წრეში არ გამოჩნდეს ვინმე, ასე ვთქვათ, არაკეთილ სინდისიერი ადამიანი, რომელსაც შეიძლება სტუნება მძლიოს და მოინდომოს თქვენი პარტნიორის მოხიბვლა. დიახ, რატომაც არა, ასეთი რამეები ხდება და თქვენს გაგიგიათ. შეიძლება თქვათ, რომ არა, მე როგორ უნდა გამიკეთონ მასე და არა, მაგაში ნუ იქნებით დარწმუნებული. ასეთი რამეები ხდება, ხდებოდა და მოხდება ყოველთვის. ასე რომ სიფხიზლე, სიფხიზლისკენ მოგიწოდებთ, შემოკარგებო. და საერთოდ ზოგადად როგორ ხედავთ თქვენს ბედნიერებას, ვნახოთ და ასე დავასრულოთ. ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე და მიმდინარეობს საჯარო გაშლა. რაზე მიმდინარეობს საჯარო გაშლა? თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს სურვილებზე, რომელიც 100% უნდა მოხდეს. ხო, თქვენ ცოტა ამბიციური ხართ, გიყვართ შედარებები, იმას რო აქვს მეც მინდა რომ ქონდეს, იმას რო კარგი მეუღლე ყავს მეც მინდა რომ ყავდეს, იმას რო ესეთი ოჯახი ყავს მეც მინდა რომ ყავდეს, ხო, იმას რო ესეთი მანქანა ყავს მეც მინდა და ასე შემდეგ. შედარებებს ახდენთ, მაგრამ თქვენ რაც გაქვთ იმას არ აქვს. გესმით? თქვენ რაც გახასიათებთ იმას არ ახასიათებს. ამიტომ შედარებებს თავი დაანებეთ. გესმით? შეიძლება იმას თქვენზე რჩებოდეს თვალი რაღაც მიმართულებით, რაღაც სიკეთით. აი აქ შანს კიდევ სიმწიფე. თქვენ ხართ ადამიანი, რომელსაც საინტერესო გამოცდილებები დაგროვებიათ უკვე ცხოვრებაში. და შეგიძლიათ რომ სხვაზაც გაუზიაროთ თქვენი გამოცდილება. წარსული, რომელიც თვარესთან ასოცირდება. წარსული უკვე გადავიდა წარსულში. ცვლილებების პერიოდი, როგორც გითხარით, ფორტუნა, ცვლილებები, ძალიან საინტერესო ცვლილებები. გაუგებრობა, რომელიც მთავრდება, აი, ბოლო ფაზლი დაისმევა და ვсё, მორჩა, დასრულდება. გაუგებრობა, რომელიც ამდენხანს რაღაც ძალიან ისეთ ბევრ კითხვის ნიშნებს ბადებდა თქვენთან. ესე შემოკარგებო და აი ესეც ფორტუნა, ბედის ბორბალი. ბედის ბორბალი, ვნახოთ აბა როგორ დატრიალდება და საით დატრიალდება უახლოს მომავალში. დიდი ხანი ელოდებოდით რამეს და ელოდებით. ვიღაცას დედობა უნდა, ვიღაცას დაოჯახება უნდა, ვიღაცას ფინანსური კეთილდღეობა უნდა, ვიღაცას ბინა უნდა, ვიღაცას გამოჯამრთელება უნდა, ვიღაცას ჯამრთელობის პრობლემა აქვს და ამ პრობლემის მოწესრიგება უნდა. მოკლედ აქ ჩანს მოთბინება, ფიზიკური სხეულის განკურნება, რაღაცის მიღწევა. დრო უნდა გავიდეს, აქ ჩანს მთვარის მთელი ციკლი, ხო? ამ მოთბინებაში გადის დრო და დრო ყველაფერს ალაგებს. ყველაფერს, რო იტყვენ ეს დღეებიც გაივლის. როცა ადამიანს უჭირს, ეს არის ყველაზე მაგიური სიტყვები. ეს დღეებიც ჩაივლის. რა თქმა უნდა, ეს დღეებიც ჩაივლის და წარსულს მიაქვს ჩვენი ყველაფერი დარდი. აქ ჩანს მოთბინება და ამით ერთი თქმა მინდა, რომ ფორტუნაც ამოვიდა, ბედის ბორბალი. თქვენი მოთბინებით მიაღწევთ ყველაფერს, რაც თქვენს გულს გაეხარდება. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს შეიძლება იყოს ჯანმრთელობის პრობლემა, წარმატება, კარიერა, ბინა, დაჩა, გარაკი, რა ვიცი, ვის რა სურს. გესმით? დაოჯახება, დედობა, შვილისყოლა და ასე შემდეგ. უბრალოდ მოითმინეთ რა, გთხოვთ, მოითმინეთ, არ გაღიზიანდეთ, ყველაფერი თავის დროზე იქნება. აქ ჩანს ბედის ბორბალი, ფორტუნა და მოთმინება. აი ესე, თავის დროზე გექნებათ ყველაფერი შემოკარგებო. გისურვებთ, რომ აი ეს დრო მალე მოსულიყოს და მალე დამდგარიყოს თქვენ ცხოვრებაში. თქვენც ხო გინდათ? ხო, გინდათ. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე. მადლობა ყველას, ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი და ვინც ეხლა იწერთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული, თქვენს უღრმესი მადლობა ჩემო მეგობრებო. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა,
შეგიძლიათ დაამირეკოთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში მომწერეთ შეკითხვები. პერსონალურად ტაროს გაშლის ფორმატი იცვლება, მაგრამ ეტყობა ბევრი არ იზიარებს ამ აზრს და მაინც ასე ვთქვათ, უსიტყვოდ ითხოვენ აი ესე რო ვიტყვან ფსიქოლოგიურ სეანს ჩემგან, რომ ვისაუბრო, ვილაპარაკო და ასე შემდეგ და თვითონ მისმინონ და დამშვიდნენ და დაწყნარდნენ. ძალიან გთხოვთ, ეს ძალიან დიდ ენერგიას მართმევს, რა ესე საათი და საათნახევარი შემკითხველთან საუბარი, ეს არის ძალიან ძნელი ჩემო კარგო. თქვენ გისმენთ თქვენს პრობლემებს და ვიღლები. ამიტომ თქვენ გამოგზავნეთ შეკითხვები და აი ამ შეკითხვებზე ჩაგიწერთ ვიდეოს, როგორც აი ახლა მიყურებთ, ჩაგიწერთ ვიდეოს და გამოგიგზავნით WhatsApp-ი იქნება თუ Viber-ი იქნება თუ Messenger-ი, სადაც იქნება. თუ დაუშვათ შეკითხვის დასმა დაგჭირდებათ, მომწერეთ და იმ შეკითხვასაც დავამატებ და იმაზედაც ჩაგიწერთ ვიდეოს და გამოგიგზავნით ამ ყველაფერს. მოკლედ შემოკარგებო, აი ასეთი იქნება ამის მერე პერსონალურად აროს გაშლა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ. კიდევ ერთხელ შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577 343. აი ეს არის ჩემი ტელეფონის ნომერი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა, ღვთისშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.